კუნძული. მეგობრებო, დღეს ტრადიციულად ხვდებით ამ უცვლელი შემადგენლობით, კერძოდ გურამ ნიკოლაშვილი ისტორიკოსი და ზაზა შათირიშვილი ფილოსოფოსი, ხვდებით ამ შემადგენლობით ისევ ჩვენს ეპშტეინის კუნძულზე. მინდა გთხოვოთ, რომ დაალაიქოთ დღევანდელი გადაცემა, დაალაიქეთ შესაბამისად ტრადიციულად გთხოვთ YouTube გვერდი ჩვენი რადიოსადგურის, ჩვენი სივრცეების და ამასთან ერთად მინდა ვთქვა შემდეგი რამ. როდესაც ერთი წლის წინ მოვიფიქრეთ ეს ფორმატი და პირველად გაუზიარეს ზაზას აი ამ ეპშტეინის კუნძულის შესახებ იდეის ფორმატის და ამ დასახელების ზაზას ეს იდეა მოეწონა. ნამდვილად კი ვფიქრობდით, რომ ეს თემა აქტუალური იქნებოდა, მაგრამ თუ ეპშტეინის ამბავმა ეპშტეინის საქმემ საფრთხის ქვეშ დააყენებდა თვითონ დონალდ ტრამპს და მაგას ვერ წარმოვიდგენდით ნამდვილად, ხო? უბრალოდ შეგახსენებთ ძვირფასო მეგობრებო, რომ ერთი კვირის წინ მოგიყევით იმის შესახებ, რომ პენ ბონდისთან ერთად ჩატარებულ პრესკონფერენციაზე და ჩანდა როგორი დაბნეული იყო იუსტიციის მინისტრი და ამავდროულად ესე გენერალური მდივანი, გენერალური უბრალოდ დირექტორი, მინისტრი, იუსტიციის სამინისტროს ხელმძღვანელი, მოკლედ, რაც ერთი და იგივე ამერიკის შეერთებულ შტატებში, როგორი დაბნეული იყო და როგორ უწევდა ალოგიკური პასუხების გაცემა იმაზე არსებობს თუ არა ეპშტეინის სია და თქვენ გახსოვთ პენ ბონდი თქვა რომ მე არ მიგულისხმი ეპშტეინის სია, მე გულისხმობდი სიას, რომელიც არის დაკავშირებული კენედის ყველობის დოსიესთან და ლუთერ კინგის დოსიესთან და ასე შემდეგ. მოკლედ, ამის შემდეგ ამ ამბავმა მოიპოვა თავისი გაგრძელება და ეს გაგრძელება ეს არის სკანდალი, აი ერთი კვირის განმავლობაში ეს არის ნომერ პირველი ამბავი ამერიკის შეერთებულ შტატებში. ეს სკანდალი ქმნის კონფლიქტს რესპუბლიკურ პარტიაში, მაგას მოძრაობაში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მთავარია პრაქტიკულად, ხო, ამ თვალსაზრისით და გაგრძელება პოვა როგორ ფედერალური საგამოძიებო ბიუროს ხელმძღვანელი ქეშპატელი და მისი მოადგილეს აქვს იტალიური დენ ბონჯინო, მისი მოადგილე, ესე იგი, მისი მოადგილე არ გამოცხადდა ოფისში ჩვენი დღეს და კულუარული ხმებისთან, ჭორების თანახმად, ან ინფორმაციის თანახმად ის მოითხოვდა პენ ბონდის გადაყენებას თეთრი სახლის გამ. ეს იმდენად მწვავე ხასიათი მიიღო ამ დაპირისპირებამ, რომ თვით დონალდ ტრამპი კი ჩაერია და გამოაქვეყნა პოსტი, აი ხა მინდა პროდიუსერს ვთხოვო, რომ გვანახოს ეს პოსტი, მაგრამ როგორც ყოველთვის ხდება, ეს პოსტი გამოაქვეყნა იმისთვის, რომ განემხვდა ვითარება და კიდევ უფრო ნავთი და ზუსტად აი ესე მოხდა, თანაც აქ საინტერესო არის, რომ აი ამ საკუთარ პლატფორმაზე Truth Social-ში გამოქვეყნებული პოსტის ქვეშ მან მიიღო ბევრად უფრო მეტი ნეგატიური კომენტარი, ვიდრე ლაიკი. ეს პირველად მოხდა. ეხლა გაგაცნობთ ამ შედევრის საკვანძო დებულებებს. ის წერს, ჩვენ გვაქვს იდეალური ადმინისტრაცია, რომელზეც მთელი მსოფლიო საუბრობს, მაგრამ ეგოისტი ადამიანები, ტრამპი ეგოისტ ადამიანებს საუბრობს, ცდილობენ მის დაზიანებას და ეს ყველაფერი
იმ ადამიანის გამო, რომელიც არა დაარკვდება ჯეფრი ეპშტეინი. წლების განმავლობაში ისევ და ისევ მხოლოდ ეპშტეინი. რატომ უნდა მივაქციოთ ყურადღება დოსიეს, რომელიც დაიწერა ობამას, გაყიდულ ჰილარის, კომის, ბრენანის და ბაიდენის ადმინისტრაციის სხვა დამნაშავეებმა, რომლებსაც მთელი მსოფლიო მოატყუეს. რუსეთი 51 შუამავლის ეს არ ვიცი რას გულისხმობდა. ჯოჯოხეთის ნოუთბუქის და სხვა ფეიკებით, სწორედ მათ შექმნეს ეპშტეინის ფაილი. ისევე როგორც მათ გააყალბეს ჰილარი კლინტონის და კრისტოფერ სტილის დოსიე, რომელიც ჩემ წინააღმდეგ გამოიყენეს. რატომ არ გამოაქვეყნეს ეს რადიკალური მემარცხენეები ეპშტეინის ფაილები ადრე? თუ იქ რაიმე იყო, რაც შეეძლო მაგას მოძრაობის დაზიანება, ნუ თუ არ გამოიყენებდნენ, მემარცხენეები იშლებიან. კეშ პატელმა და FBI-მ უნდა ფოკუსირდნენ, ანუ ცხადია რომ პენ ბონდის მხარე დაეჭირა და იქ წერია კიდეც ახლა ყველაფერს არ ვკითხულობ, რა თქმა უნდა ის ასრულებს თავის მოვალეობას და მშვენივრად ასრულებს. მოკლედ პატელს ეუბნება ფოკუსირდი არჩევნების ფალსიფიკაციაზე, პოლიტიკურ კორუფციაზე, 2020 წლის გაყალბებული და მოპარული არჩევნების გამოძიებაზე და ბანდიტების და დამნაშავეების დაკავებაზე. იმის ნაცვლად რომ თვეების განმავლობაში ერთი და იგივე მემარცხენეების მიერ შთაგონებულ ქაღალდებში იქეკებოდნენ ეპშტეინის შესახებ. აი ამას ყველაფერს ამბობს ანუ წერს ტრამპი თავის პოსტში და კიდევ ეს გენიალურია. მოდით არ დავხარჯო დრო და ენერგია ჯეფრი ეპშტეინზე, ადამიანზე, რომელიც არავის აინტერესებს. ესე იგი, აი ეს მოზაიკური ლოგიკა. მარტო არ დაწერა, სხვათა შორის მე ვნახე CNN-ზე კომენტარიც გააკეთა და რა მასკენით გააჭირეთ საქმე ამ კაცი ხო დამთავრდა და პარალელით გაავლო აი იმ საქმეზე, რა ქვია. ჩემი მას ხო იძიებდნენო რუსულ კავშირებს და სატარიო და ეს ყველაფერი არის მოკლედ მკვდარი. თუმცა ხო ბოლოს დასძინა რომ კი ბატონო გაიხსნა სარვარცინა, მაგრამ რა არის გასახსნელი ვერ ხვდები. აქ არის საინტერესო მოზაიკური ლოგიკა. ანუ ნახე თუ ესია არის ჰილარი კლინტონი, ობამას და ასე შემდეგ, მაშინ გამოაქვეყნე ესია. თუ მაგა აქ არაფრის შუაში რატომ არ აქვეყნებ? და როცა ამბობ არავის არ აინტერესებს ჩვენ ეპშტეინის კუნძული, ამიტომ დავარქვით, იმიტომ რომ ერთ-ერთი მთავარი ელემენტი მისი წინასაარჩევნო კამპანიაში იყო ეპშტეინის სია. ლამის ამაზე ააგო მთელი საარჩევნო კამპანია კენედის მკვლელობასთან ერთად. და აქ უკვე დადგა მასკის ჯერი, მან უკვე საკუთარი პლატფორმაზე დაუფარავი სარკაზმით გამოაქვეყნა შემდეგი პოსტი, მასკის პოსტი თუ შეიძლება. ის წერს, სერიოზულად? მან ეპშტეინი აჯერ ახსენა, ამავდროულად მოუწოდებდა ყველას შეწყვიტონ ეპშტეინზე საუბარი, უბრალოდ გამოაქვეყნეთ ფაილები, როგორც დაპირდით ხალხს. ეს ხალხს ეს ბედავანთ. ეს საქმე იქცა ამერიკაში ძალიან კარგად რო გაიგოს ხო, ეპშტეინს ყოველ გადაცემაში ვლაპარაკობთ, ანუ მართალი ხარ შენ დაემთხვა ისე რომ ეს სათაური მოვიფიქრეთ როგორც ამ აბსოლუტურად ფარისეულური საზოგადოების კვინტენსენციად, ხო, ეს მაგალითი წიაღში არსებული სრულიად ლეგალური სივრციდან გასული გარყვნილების ბუდე, რომელმაც გარყვნილება კი არ უყვირს ვინმეს, არამედ შეაღწია, მოწამლა და პრაქტიკულად პოლიტიკური ზემოქმედების ბერკეტად ჩვენ გვიყვნის გარყვნილება. მაგრამ ეს ამბავი, რომელიც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო, ეს არის ის იგივე, რაც ჩვენთან ხდებოდა წინა ხელისუფლების დროს ფარული თვალთვალის კუთხით. ეს ფაილები სინამდვილეში ეს არის გაფრენების ჩანაწერები, ანუ უბრალოდ უნდა დადგინდეს სია, ვის ჰქონდა ამ ხალხთან კავშირი, ეპშტეინთან ვის ჰქონდა ადამიანებს კავშირი და ეს იგივეა, რაც ჩვენთან ეგრეთ წოდებული კასრების საქმე. ჩვენთან დახურული ჩვენებები იმართება. ხო, როცა ეს კასრების გაიხსნა, მაგრამ შემდგომ გარკვეულწილად ზუსტად იგივე დასავლეთის ზეწოლით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ იქ უამრავ ადამიანზე არსებობდა კომპრომატი სხვა შორის. არა, ოღონდ ჩვენ ვნახეთ რა გარკვეულმა ნაწილმა მაშინ ირაკლი ღარიბაშვილი იყო, შენ იყავი კომისიაში? მე ვიყავი, ვინც დაესწრო და ვნახე მთელ ეს. ყველა ხო არ გინახავს? არა, მე მახსოვს ძალიან დიდი ნაწილი. საერთაშორისო გამჭვირვალობის ლეგენდარული დირექტორი ეხლაც მოქმედი. და რო ვკითხე, ის იყო შენი თანაკოლეგა. არა, წინააღმდეგი რო იყო, მათ არა, კომისიაში არ ყოფილა, მე ვინც
საზოგადოების ნაწილს გვაჩვენეს. ჟურნალისტებს მათ. ხომ არა ის შენ ვერ გაჩვენებდნენ ყველა ფაილს, კაცო, იქ არ არა, ყველა უამრავ ფაილი. ხო და უყურე, საქმე იყო რაღაც ნაწილი. 200-300 საათია კაცო. რაღაც ნაწილს აჩვენეს, მათ შორის არსებობდა ხალხატონი ეკაც, რომელიც თქვა რომ არა ამის ყურება როგორ შეიძლება, მაშინ შემთხვევა იქ დავეთაკეთ ერთმანეთს ის იყო რა ქვია ძალიან აქტიურობდა ეს ბიჭი გვარდამა ვიწყდა რომელიც ნაწილი იყო წინააღმდეგი ძალიან რის წინა განადგურების ფაილები ამ მათი ჩვენების და განადგურების მომხრე იყო ხო არ განადგურება ისედაც მოხდა მაგრამ შენ ისი მომხრე იყო მე ვიყავ რომ ეჩვენებინა დენაციფიკაციის მომხრე იყო მაშინვე რო ეჩვენებინა ეს ხომ როგორ გეჩვენებინა მე და რამას აყვარელიზე ვიყავით და მე გადაცემაც გავაკეთე მაშინ მქონდა ეგეთი მეცხრე არხზე დიდი დრო და სპეციალურად ჩავწერე რამას. უკაცრავად ერთი წუთით. შენ იყავი მომხრე რისი რომ აი ეს ფიზიკურად ის ტიპი ვინც იყო ამ შანტაჟის ობიექტი ის ფაილი გამოქვეყნებულიყო? არა ხალხს რო ენახა რაც ხდება. ოღონდ დაფარული. დაფარული. ხო, დაფარვით, მაგრამ ნახერაში არა აქ ჯერშეც ითხოვენ რომ პირდაპირ ნუ ვიცოდეთ ეს ხალხი ვინ არა ის არ არა ისინი ხომ სხერპლი იყო. აქ საუბარი სხვა რამეზეა. იქ არსებობდა ეს ხო ერთმანეთზეც იყო, ანუ მთელი ის ელიტა, მართველი ელიტა ამავე დროს კომპრომეტირებული იყო, ხდები? თუ ის გადაღება ყველაზე მიდიოდა შინაურზეც და გარეულზეც, თუ რაღაცას ნახავთ. და ეს ფაილები, რომელიც ამას ინახავდა, აი ამ ინფორმაციას, რაღაც ნაწილი აჩვენეს და იქ ზაზას ყოფილა იქა და სხვა იყო საშინელება და არა ყველას როგორ ნახავთ. ანუ განადგურდა ფაილები მათ შორის, რომელმაც ვიღაცა მაუც ჯესის გადამღებმა ნახა, შემნახავმა ნახა, მე ეს ციფრული 100 კაცი ვიყავი. კაცმა არა ეს ზაზა შენ იყავი იმ საზოგადოებრივი კომისიის მხრიდან რომელმაც ნაწილი არა კაცო. რაღა ჯგუფი ნაწილი ნახეთ თქვენ. კი ცხადიები 200-300 საათია. ხო, ანუ ნახე. ესმის რამდენია? მე მესმის და რომ ეს მაგას გეუბნები. თლიანი, შენ ნახე 1% სიტყვაზე. თლიანი არ, მაგრამ თლიანი ნახევარი პროცენტის არ იქნება. შეხედე შეიძლება არსებობდეს ამ თლიანის ასლები, შეიძლება არსებობდეს ამისი იცის ხალხმა ვიზი არის და ეს ყველაფერი რახან განადგურდა აქტი ყოველ შემთხვევაში განადგურების შექმნა მოდი ეს ჩაიფარცხოს. ეხლა ამაზე ლაპარაკი არ მინდა და ეს შანტაჟის მსხვერპლი თუ შანტაჟის განმახორციელებელი ხალხი დღემდე არის დღევანდელი პოლიტიკური ველის შემადგენელი ნაწილი. აი ამის თმაც მინდოდა რომ ბევრი ადამიანის მიმართ ჩდება ეჭვი. ანუ შენ იცნობდი როგორც გონიერ ნორმალურ ადეკვატურ ადამიანს, ხო? და ის უცებ აღმოჩნდა ბანაკში და აბსოლუტურად რაღაც სიგიჟეებს ლაპარაკობს. და დადგა იმ მხარეს, რომელიც ნუ ვიცოდით, ხო, ჩვენ ახლა სხვადასხვა ხა პატარები ხო არ ვართ და ჩვენ თვალსწინ ხდებოდა ტრანსფორმაცია საჯარო ადამიანების, რაც თავარია ჩვენ გვაქვს ამ ადამიანების, აი ხშირად გაიგებდით. მე რომ მაშინ უპირისპირდებოდი ნაციონალურ მოძრაობას, თქვენ სადიყავით. და შენ თუ მაშინ უპირისპირდებოდი ნაციონალურ მოძრაობას, ახლა აი ლოგიკური კითხვა ხო არის? ახლა როგორ რა არგუმენტების, რა мотиваციის გამო დგახარ მათ გვერდზე? ანუ ესაც ბევრი აი ესეთი ტრანსფორმაცია მეტამორფოზა სწორედ ამით აიხსნება, რომ არსებობს რაღაც კომპრომატი. ანუ ამერიკის სახალისებით არსებული ხელისუფლება, რომელიც სრულად ბოლშევიკური მეთოდებით ინარჩუნებდა ხელისუფლებას, მაგრამ ერქვა, რომ ეს არის დასავლური და მაშინდელი პრეზიდენტი დადიოდა იმ ხალათით, ამერიკული სამხედრო ბაზის ხალათი ბჭყალებში, ანუ კურტკით. დღეს ეს დაუბრუნდა ბუმერანგივით ამერიკას, მაგრამ ზუსტად იგივე დონის წყალგამყოფად იქცა ეს ფაილები, იმიტომ რომ ეხა იქ რა წერია და ტრამპი იძახის, რომ კი მაგრამ რაო მიმოფრენის იმას რო წაიკითხოთ, მე რაო აქედან რა დასვლა გინდა თუ, მაგრამ აი ეს ნაწილი, ის მაგა ნაწილი, თავის ტაკერ კალსონით იქნება თუ იმითი რა ქვია. აი ახლა შენ ახსენე ტაკერ კალსონი და მოდი მე და არა იძახის რომ ეს არის აპრიორი ეს უდრის თელ ამ ჩასარեց ხელიტას. ამიტომაც ჭირდება თამის გამოქვეყნება და დღეს ეს საკითხი გახდა მთავარი განხეთქილების შეტანი მთელ. მოდით გავაგზავნოთ. ეხლა მიმოხიბდა ამ თვალს შენ ახსენე ხა ტაკერ კალსონი და ძალიან საინტერესო გამოსვლა ქონდა ტაკერ კალსონს. მე მინდა ვთხოვ პროდიუსერს რომ ჩავგაუშვას ეს ტაკერის ვიდეო. ესე იგი გამოჩნდა ამ სცენაზე ჩვენი პატივცემული ტაკერი ხმარისმის. მოკლედ ხო ვიდეოს სხვა რუსული ტიტრია მოკლედ მაგრამ მათთვის ვიც ეხლა გვისმენს რადიოში
ან არის რუსული მოკლედ ესე იგი აქ ბევრი რაღაცა მანამდე თქვა ტაკერმა რომ ეხლა ნუ თუ არ გიკვირთ ის რომ ჩვეულებრივი მათემატიკოსი რომელსაც უმაღლესი განათლებაც კი არა აქვს უცებ ესე იგი შეიძინა მან რაღაც უძრავი ქონება ლაინერები და ასე შემდეგ გამდიდრდა და აი ეს გარემოება მასში ესე იგი და მას უკვირს რომ რატომ არ გაუჩნდა სხვას ეს ეჭვი და შემდეგ ამბობს რომ ჩემი აზრით აშკარა პასუხი ის არის რომ ჯეფრი ეპშტეინი სადაზვერვო სამსახურის ინტერესებში მუშაობდა სავარაუდოდ არა ამერიკული უფრო მეტიც ნებისმიერი დამკვირვებლისთვის სრულიად ნათელია რომ მას პირდაპირი კავშირი ჰქონდა უცხო სახელმწიფოსთან მაგრამ ამ სახელმწიფოს ისრაელს დასახელება რატომღაც ტაბუ დადებულია პირდაპირ ადანაშაულებს ამბობს მე თავს იმართლებს ახლა ხო იცის ახლა რაც მოყვა და რაც მოყვა ანტისემიტია ზულს ებრაელები და ასე შემდეგ ისა რა შუაში ანტისემიტიზმი აი მაგალითად ჩვენ ვიცით რომ CIA ახორციელებდა პოლიტიკურ მკვლელობებს იღებდა მონაწილეობას კენედის მკვლელობაში ლუთერ კინგი თუმცა ეგ გუვერი არის ჩარეული FBI ჩემი ინფორმაციით მოკლედ მაგრამ ამის გამო მე ხوار ისა მე ვარ პატრიოტი ამერიკის და ამას ვამბობ ანუ აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მოდით კიდევ ერთი სლაიდი და ბოლო სლაიდია დღევანდელ გადაცემაში ათ უკვე სტივ ბენონი მაგას მთავარი იდეოლოგი და სტრატეგი ძალიან საინტერესო რამეს ამბობს ნახეთ ნამდვილი ბრძოლა აქ არის deep state-თან ღრმა სახელმწიფოსთან ნამდვილი ბრძოლა აქ არის ეს არის deep state-ის დემონტაჟი ეპშტეინი უკრაინა ახლო აღმოსავლეთი ჩინეთის კომუნისტური პარტია ეს ყველაფერი ერთი და იგივეა ერთი და იგივე აპარატთან არის დაკავშირებული და ჩვენ მხოლოდ რამდენიმე წელი გვაქვს რომ მისი აგურ დაშლა მოვახდინოთ დემონტაჟი კარგით მოკლედ აი ამის შემდეგ ეხლა მაგ ესეთ კითხვა აბა რას ფიქრობთ ესე იგი დონალდ ტრამპმა საკუთარი თავი, საკუთარი რეპუტაცია, რეიტინგი დააყენა საფრთხის ქვეშ. არის კვლევები უკვე და უკვე განხეთქილება ჩანს მაგაში. ჩანს რომ მაგა არის, ძირითადი ნაწილი არის ძლიერად ესეთი იმედგაცრუებული ამის გამო, რომ ის უარს ამბობს ამის გამოქვეყნებაზე. აქ არის რამდენიმე შესაძლო ვარიანტი. ან ტრამპმა გამოიყენა ესია იმისათვის რომ მაგალითად ეს big one wonderful bill რომელიც გაიტანა კონგრესში ამისთვის გამოიყენა სავაჭროდ არის ეგ მოსაზრება მეორე მოსაზრება რომ ბანალურად აკეთებს ფულს მესამე მოსაზრება არის ის რომ ის თვითონ არის ეპშტეინის ფაილებში და ამასთან დაკავშირებით მაინტერესებს და მეოთხე მოსაზრება არის რომ უბრალოდ შეეშინდა. და მე მაქვს მეხუთე მოსაზრება. თქვი. მეხუთე არის ყველაფერი ერთად. კარგია. არა, იმიტომ რომ ყველა ეს კომპონენტს აქვს თავისი წილი, იმ კანონში რაც არადგინა ის დიდი და ბრწყინვალე დიდებული კანონი, როგორც უყურთ. ანუ ფულსაც აკეთებს, ეშინია, ანუ დაშინებული ეს ადამიანი არის, ანუ დილინგის, ანუ გარიგებების, ანუ ბალანსის აბსოლუტური გროსმაისტერი, ხო, ეს შემორჩა. აქედან გამომდინარე, მას აღმოჩნდა უკმაყოფილოები არიან ამ ახალი კანონით, იმიტომ რომ შეიძლება დაიბეგროს ის ადამიანი, ვინც მოგება შეიძლება არ ნახეს საერთოდ, ხო, მოგებიდან კი არ იხდი ფულს. ბრუნვიდანაც შეიძლება გადაიხადო, მოკლედ ბევრი უკმაყოფილება არსებობს, მაგრამ ეს არის დაპირისპირება, ეს ხუთ ნაწილად რო არ გავყოთ და არ გადავღალოთ ჩვენი მსმენელი, ეს არის დაპირისპირება establishment-სა და ჩვეულებრივ რიგით ამომრჩეველთა იმ საგზნობ ნაწილს შორის, ხო, ანუ რომელიც ტრამპს დაუჭირეს მხარი. მას უწევს ბალანსი, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ როგორც ობამამ თავის დროზე ვერ შეძლო და პირიქით მთლიანად მოექცა establishment-ის გავლენის ქვეშ და ეს ყველაზე კარგად 2008 წელს და რა უნდა რა მისია ეკისრა შენი აზრით ობამას?
ობამამ ძალიან დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ იმ დემოკრატიული პლატფორმით და ხალხის მხარდაჭერით მოსულმა ადამიანმა, როცა ამერიკის ეს ფინანსური 2008 წლის კრიზისის შედეგებს უნდა გამკლავებოდა, ანუ 100%-ით ისტებლიშმენტის მხარეს გადავიდა. ტრამპის გამარჯვება 2011 წელს და ისტებლიშმენტის მიერ იყო დასმული ობამა. ობამა იყო დასმული იმისთვის, რომ აპგრეიდი მოხდა ნიშა, გავიგე, მაგრამ ეს რისთვის იყო დასმული, მაგრამ რითი პოზიციონირებდა არჩევნებში, როცა მოვიდა 2008 წელს, როგორ ახლა ბუშის მერე, ომობის მერე, დემოკრატი პრეზიდენტი მოდის, რომელიც ოპრა უინფრი ასახელებს და ხალხი და ესეთი ხალხოსნური რაღაცა იმიჯი აქვს, ხო, დემოკრატები ხო მაინც უფრო ხალხზე ქორებად ითვლებოდნენ რესპუბლიკელები. დემოკრატები ამ დროს, მაგრამ ამ დროს მთლიანად მოხდა ამის ტრანსფორმაცია დიდი კორპორაციების, ესეთი კარგი ის აღმოჩნდა ფასადი. მცირესობის წარმომადგენელი პრეზიდენტი. ესმის, ანუ ეს დიდი შეტრიალება და უსამართლობის განცდა მაშინ დაიბადა ამერიკაში. ეხლა აქედან გამომდინარე, მას უწევს ლავირება, მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე, აი შესმიერ ჩამოთვლილი ხალხიდან გამომდინარე, პინა სერიოზულად არის გადახრილი მეორე მხარეს. ამის გადაფარვა ხდება ომებით. ისრაელის მხარდაჭერით, რომელსაც მე ალბათ შევეხებით ეხლა კიდე აი ამ წუთებში ზრადონის ესკალაციას. აი სტივ ბენონი რაზეც ლაპარაკობს. კი ბატონო, პრაქტიკულად ჩვენ ვადევნებთ თვალყურს მომენტს, თუ სად შეიძლება გაიაროს აი ამ განხეთქილებამ, როგორც ობამას დროს გაიარა და რამაც განაპირობა ტრამპის დაბადება, ჩვენ არ გვავიწყდება არც მასკის მერე მალევე უკან წაღებული, მაგრამ სიტყვა ისეთია რა, რომ გაფრინდება, მე ქვასავით არის, დაკრა ვეღარ გამთელდება, ხო? რომ ითქვა სიტყვა მორჩა. როცა თქვა რომ ტრამპი თვითონ არის ამ ფაილებში, ეგ ერთი. მეორე, ჩვენ გვახსენდება ის, რომ უკვე პრაქტიკულად მან დაანონსა ახალი პარტიის გაკეთება, ჩვენ ეხლა ხედავთ იმ კონტურების გავლების პროცესს, რამაც უნდა დაბადოს ტრამპისტულ ველზე პოსტ-ტრამპული ახალი ლიდერი, რომელიც შეცვლის ამერიკის პოლიტიკას. კი ბატონო, ზაზა, შენ ამ პროცესში შეფიქრობ, რა შეეთანხმები და რა არ ეთანხმები გურა. თავი მომენტი არის, რაც ბენონმა თქვა, ზუსტად აი ეს 4 საკითხია, სადაც გადის წყალგამყოფი ხაზი უკრაინა, ახლო აღმოსავლეთი, ეპშტეინისია და ჩინეთის კომუნისტური პარტია რაშუაში. ნუ ეხლა მაგას თავი დავანებოთ, აი ეს სამი საკითხი ნამდვილად არის. ჩინეთი არ მოგეწონა. იმიტომ რომ ჩინეთის კომუნისტური პარტია მართავს ჩინეთს, რომელიც პირდაპირ არის გენერატორი, სადაც ეს წარმოება ხდება მთელი ამის. სტივ ბენონის ხო არამეს გულისხმობდა. ჩემი აზრით, სტივ ბენონს და რესპუბლიკელებში ეს გავრცელებული ვერსიაა, რომ დემოკრატიული პარტია არის მჭიდრო დაკავშირებული ჩინეთთან, მათ შორის ესე იგი ჩვენ ვიცით რომ მაგალითად ჰილარი კლინტონის კამპანიაც ფინანსდებოდა, ბევრი ინფორმაცია იყო გამოქვეყნებული, რამდენიმე 100 მილიონი იყო ჩარიცხული ჰილარი კლინტონის არჩევნო ფონდში. და კომუნისტური პარტია ჩინეთთან მე ვერსიას გეუბნები. საუდის არაბეთი გასაგებია, მაგრამ ის არაპროპორციულად დიდი თანხები იყო. ანუ და დემოკრატები უფრო მობიერები იყვნენ, აი ნახე, ეს ხო არის შემთხვევითი რომ ჩინეთთან გააჩაღა ეს სავაჭრო ომი, ვერაფერი ვერ მოიგო ამით, მაგრამ ერთ-ერთი ვერსია არის ის, რომ დემოკრატიული პარტიის ელიტა და ოლიგარქია მჭიდროდ არის დაკავშირებული ჩინეთის კომუნისტური პარტიის ერთ-ერთი ფრთის, ვისაც კონკავშირლებს ეძახიან, შანხაის დაჯგუფება არის ეგეთი. არის მჭიდროდ დაკავშირებული ინტერესებით, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. შენ ამბობ, უკრაინა, ეპშტეინი, უკრაინა ყველგან დაიხია უკან უკრაინასთან დაკავშირებით. თუმცა უკრაინა ალბათ ყველაზე რთული საკითხია. უკან დახევაში რას გულისხმობ? ნუ ის ამბობდა რომ არ შევწყვეტ იარაღით მომარაგებას, დავამყარე მშვიდობას, მისი ბოლო განცხადებები გარეგნულად ამ ყველაფერს ეწინააღმდეგება უკრაინასთან მიმართებაში, თუმცა თუ კარგად ჩავიხედავთ, შეიძლება საერთოდ არაფერი ამაზეც ვილაპარაკოთ. მან კარგად დაამუღამა სიტყვებით თამაში. ის აკეთებს განცხადებს, იწვევს რეზონანსს, მის უკან ხედება არ დგას. მას უადვილდება სიტყვებით თამაში, იმიტომ მარაგი აქვს მცირე და ამიტომ ის მეორე დაუბრუნდეთ რას, ესე იგი, მაგრამ რაც შეეხება ეპშტეინის საკითხი, ეს იყო მართლაც ერთ-ერთი მთავარი წინასარჩევნო. აქედან გამომდინარე, შენ თქვი, რომ აი ეს მოზაიკური ლოგიკა, ხო, ნუ ან ლოგიკა შეშვით ან ეპშტეინს, არავის არ აინტერესებს ეს სიები და ვინ იყო ამ სექტორში ეს იყო მთავარი. ძალიან ყველას აინტერესებს. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი იყო მისი. ეს არის მნიშვნელოვანი. და ახლო აღმოსავლეთი ასევე სადაც ფაქტობრივად
თუმცა აქაც შეიძლება ვთქვათ, რომ აქაც უკრაინასავით მოხდა. ანუ აქ რაღაც გარკვეული წარმატება მართლაც არის იმ აზრით, რომ შეიძლება უარესად დამთავრებულიყო ყველაფერი. არა, ეს არა, ერთი წუთით. მან მოახდინა პროვოცირება კონფლიქტის, რომელიც შეიძლება, თეორიულად შესაძლებელი იყო კატასტროფად. რეგიონისთვის და სოფლიოსთვის. მოდი რა ვთქვათ, იცი, ეს იმდენად ტრამპის პროვოცირებული არ იყო, თვითონ კონფლიქტი და ირანზე თავდასხმა. რამდენადაც ეს იყო მოდი ესე ვთქვათ, თავის სუბიექტი იყო ნათანიაჰუ, რომელმაც თვითონ დაიწყო. და ბენონი ამიტომ ახსენებს ისრაელს, ანუ ნეთანიაჰუს. მაგრამ ნეთანიაჰუსთან მიმართებაში არის ძალიან საინტერესო საკითხი რა, რომ რატომ გადაწყვიტა მან აი ამ მომენტში და სწორედ მივხვდა deep state-ის გავლენას. სწორედ ერთ-ერთი მთავარი მომენტი საიდანაც დაიწყო ტრამპის მოდი ესე ვთქვათ დაცემა არ ვიცი დროებითი თუ ასე შემდეგ არის სწორედ ეგ საკითხი პირველი მთავარი თემა იყო ირანის თემა მეორე რომელიც ასე ვთქვათ თვითონ გაუკეთა ის საკუთარ თავს რაც გაუკეთა ხო სხვადასხვა ტულსი გაბარდის მომენტი ძალიან მნიშვნელოვანია გაბარდი ჩუმად მას აღიღებს იმიტომ რომ მან თქვა გაბარდი იყო ერთ-ერთი პირველი ვინც ეს ბონდიმ ყველაფერი შეატრიალა თუ ნახავ იმ ინტერვიუს და იმ ფრაზებს უბრალოდ აი თეთრი ძაფებით არის შეკერილი, ხო? რომ უარყო თავისი ძირითადი მესიჯი, რაც იქ აბსოლუტურად პატრიოტიზმოდა, კი. აბსოლუტურად ზუსტად თქვა მან სწორედ ეპშტეინის სია. აქედან გამომდინარე, უნდა ითქვას, რომ ეს მაგას დაპირისპირება. რა თქმა უნდა როგორც სპეციალისტები ამბობენ, ეს მესამე შემთხვევაა, როცა იქნება ახალი პარტია. პირველი ეს იყო თეოდორ რუზველტის დროს, მეორე იყო 60-იან წლების, 70-იან წლების დასაწყისში და მესამე ახლა იქნება რომ რაც არის სწორედ იმის გამოხატულება, რომ ამერიკა ცდილობს საკუთარი თავის გადაფორმატირებას. აი ყველაზე ისეთ მძიმე მომენტებში რაღაცნაირად ხდება ეს შეძლებულστატში მაგალითად აბსოლუტურად დარწმუნებულია რომ ამ ხალხში და ამ ქვეყანაში არის ძალიან დიდი პოტენციალი განსხვავებით ევროპისაგან რომლის ბედის აბსოლუტურად აი ალბათ ევროპის ნაწილისგან მოდი ესე ვთქვათ ხო აი ევროპა ალბათ ესე ჭადრაკულად გადარჩება მაგრამ შეერთებული შტატები ან გადარჩება ან არ გადარჩება შეუძლებელია ამერიკა ისე არის მოწყობილი რომ ის ვერასოდეს ვერ დაიშლება შტატებად ისე არის მოწყობილი რომ შეუძლებელი იქნება მისი დანაწილება საბჭოთა კავშირით ეს სხვა პრინციპებზე აგებული აქედან გამომდინარე აი ზუსტად ამ დაპირისპირებაში როცა ტაკერ კარლსონი და მასკი ჩემთვის სრულად მოულოდნელად ერთ მხარეს აღმოჩნდნენ მე მაგალითად მასკის მიმართ თავიდან სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი რამდენიმე წლის წინ, მაგრამ მას შემდეგ რაც კარგად გავიგე მისი ბიოგრაფია და მისი წარმოდგენები და მისი საოცარი დამოკიდებულება შინაგანი ესეთი საბჭოთა რუსული და საბჭოთა კოსმიზმისადმი, სადაც ჩანს რომ არა მარტო კოროლევისა და ცოლკოვსკის და გაგარინის მოტრფიალია, არამედ თურმე მანიცის ის რუსი ფილოსოფოსი მე-19 საუკუნის საიდანაც ეს მთელი იდეა დაიბადა ნიკოლაი ფეოდოროვი, რომელიც არის ავტორი სწორედ რუსული კოსმიზმის და საერთოდ მასთან. და აქედან გამომდინარე, ის რომ აი ტაკერ კარლსონი, რომელიც გამოხატავს თავისუფალ მედიას და ტექნოკრატი მასკი დადგნენ ერთ მხარეზე, ეს არის ძალიან სერიოზული სიმბოლური ნიშანი იმისა, რომ ამერიკაში მართლაც დაიბადება ახალი პარტია. ეს არის ძალიან რომელიც აი ამ ეტაპზე გადაწყვეტვის მომენტში შეასრულებს თავის როლს. მერე როგორ ჩანს სწავა. ნუ სამივე შემთხვევაში ეგრე იყო. თეოდორ რუზველტის დროსაც 70-იან წლებში და აი მაგრამ ეს აი როგორ გითხრა, ვინც კარგად დააკვირვებია ამერიკულ კულტურას და მის ცხოვრებას, აი როგორ ახდენს აი თავის გადაწყვეტვას, ხო? მოყოლებული პირველი ომის შემდეგ სამოქალაქო ომის დროს რეალურად ის ხო გადაწყვეტვა საკუთარ თავის საიდანაც დაიბადა მე ესე ვიტყოდი რომ აი ყველაზე მთავარი ამერიკაში რაც არის შეიძლება მათ მიაჩნიათ დიდი ამერიკული ლიტერატურა უილიამ ფოლკნერი
ფიჯერალდი, ჰემინგუეი, თომას ვულფი, ამის გარდა ორი სხვათა შორის სამხრეთელი და ორი ჩრდილოელი, ეს 4 გენიალური მწერალი, ხო? აი ამის გარეშე ეს შერუდ ანდერსონი ცოტა ადრეა, ესენი არიან სწორედ ამის მეორე თაობა, ხო? ყველა არის დაბადებული თანახე როგორ 1998-1999 თუმცა მობიდი კი ითვლება რაღაც ეს არის გასაგები იმპრინტი პირველი, ანუ ამერიკა მარტო ის კი არ არის City on the Hill, არამედ ამ ბრძოლა, ხო? ბრძოლა ბიბლიური ბრძოლა ეს არის კათოლიკური ქვეყნებიდან გამოყრილი პროტესტანტების და პროტესტანტული ქვეყნებიდან გამოყრილი კათოლიკეების მიერ აგებული გარკვეული აზრით ედემი. ხო სტაინბეკსაც ასვათ შორის მის ერთ ბოლო რომანს სწორედ ედემისკენ არის ეს თემა. აქედან გამომდინარე ეს ბრძოლა და აპირისპირება მესიანური მომენტი ჩვენ ამას სხვა შორის ვერ ხედავდით საბჭოთა დროს ვერ ვკითხულობდით ამას აი ჩვენ გვიყვარდა ეს ამერიკული ლიტერატურა მაგრამ აი მისი ამ რელიგიურ მდგენელს ესე კარგად ვერ ხედავდით ეს ჩემ მე პირადად 90 საბჭოთა კავშირი დაინგრა აი 90-იან წლებში რომ თავიდან რომ დაუბრუნდი აი მაშინ დავინახე აი ამერიკული კულტურის ეს რელიგიური მდგენელი ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც ძალიან განსხვავდება სხვა შორის ტრადიციული ესეთი ქართული ან რუსული წარმოდგენებისაგან ხო მაგრამ ასევე ახსოვს ამ ბიბლიური პათოსით აქედან გამომდინარე ის რომ ესეთი პარტია იბადება და აუცილებლად დაიბადება და ძალიან დიდ როლს შეასრულებს გადაფორმატებაში მე ამაში დარწმუნებული აი ეხლა მე მინდა ეს გავაგზავნო ძალიან კარგია რომ ეს აღნიშნე ეს მომენტი და გურამ მე მაინტერესებს რა აი ეხლა აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით გარკვეული პრიზმით შეგვიძლია შევხედოთ ამ სკანდალს ნახეთ ტაკერ კალსონი მეჯორ გრი სტივ ბენონი ну маски თავის უკაცრავად ბენონის გამოსვლა არის ძალიან მნიშვნელოვანი იმიტომ რომ ეხლა უამრავი fake news ვრცელდება ერთ-ერთი აი რომ ეხებოდა სწორედ ბენონს რომ ბენონი ხმას არიღებს აი დროდადრო იწერებოდა ამაზე რადგან თვითონ იყო ეპშტეინის კუნძულზე და უყურე არის აი ბენონმა ამ თავისი გამოსვლით შეიძლება ითქვას რომ აი გულში ჩასცა შუბი აი ამ წარმოდგენებს პიტერ ტილი ანუ ნახეთ ესე იგი ჩვენ შეგვიძლია გარკვეული წინასწარმეტყველებაც დავდოთ აი ხა სცენარი ნახეთ ესე იგი თუ კი მასკს ჰქონდა პრეტენზია რაღაც მცირე რიცხოვან ფრაქციაზე უკვე მომავალ წელს შუალედურ არჩევნებზე ეს სკანდალი არის გარკვეული ბუსტი და რაც მთავარია გვინდა არ გვინდა კი ტრამპი ბევრი ამბობს რომ ეს ანტიელიტა ან კონტრელიტა მაგრამ ის ალბათ უკარგად იყო ისტაბლიშმენტის ნაწილი ძალიან ბევრს აღიზიანებდა დღესაც აღიზიანებს რა თქმა უნდა ტრამპი ხანდახან იქცევა ისე როგორც არ ვიცი ნუ ყოველ შემთხვევაში ისტაბლიშმენტის კლასიკურ წარმომადგენლებს ისე არ მოიქცეოდა როგორც ეს იქცევა ხო რიტორიკაც განსხვავებულია გზამდაბიო აი რაღაცა ისე ამერიკული კოკნი მაგრამ ის მაინც ამ ისტაბლიშმენტის ნაწილია ჩვენ ვერ ვიტყვით რომ მასკი არის ისტაბლიშმენტის ნაწილი. ვინაიდან ის რაც არის შექმნილი თავისით არის შექმნილი პიტერ ტილი. მეტიც შენ მესიანობა ახსენე. სამხრეთ აფრიკელები არიან და პირველი თაობის ემიგრანტები თავის მათ საერთოდ განსხვავებული ხედვა აქვს მესიანიზმზე და სხვათა შორის ეს იდეა ხო აი ეს ბროლის ესე იგი სასახლე აი ამ იმაზე პორტზე ესეც ალბათ ტრანსფორმაციის სხვა შინაარსს შეიძენს, მაგრამ ჩვენ ვხედავთ, რომ აქ ბევრად უფრო მოტივირებულია და ბევრად უფრო იდეოლოგიურად გამართულია ეს ხალხი. მოწოდებულია იმისკენ, რომ ტრამპში მაინც ბევრი რაღაცა იბრძვის. იბრძვის ის, რომ არის მაინც დეველოპერი, ბიზნესმენი, ვაჭარი და ასე შემდეგ. იცის, რომ 80 წლის არის და მას ეხლა მეორე ვადის შემდეგ ალბათ ეჭვის მით უფრო ამ სკანდალის შემდეგ ყველანაირ თეორიული შესაძლებლობას რომ მესამეთი ყაროსკენ ჭი. სრულდება და ამდენად შეიძლება ჩვენ ვნახოთ ესეთი პროცესი რომ მაგას მოძრაობის დიდი ნაწილი დაიწყებს მიგრაციას აი მასკის მიერ შექმნილ მესამე პარტიაში. რამდენად უნდა ველოდოთ ამასთან დაკავშირებით
იგივე ტულსი გაპარტის წამოსვლა ქეშ პატელის რომელიც თავის უკმაყოფილებას არ მალავს და შტატებში ამაზე ბევრი რამე იწერება რამდენად რეალურია რომ მასკმა შეიძლება შექმნას პრეცედენტი სადაც მესამე პარტია უკვე დიდ გავლენას იქონიებს და როგორც აი ნაჯელ ფარაჯის მსგავსად როდესაც დღეს უკვე უსურვებს ყველას იქ ლეიბორისტულ კონსერვატულ პარტიას ბრიტანეთში და ასევე ეს დიხოტომია კლასიკური ტორი და ვიგი იშლება ძალიან კარგი პარალელია ძალიან ზუსტი პარალელია მეცაც გეტყვი რომ არის რაღაც იმპრინტები და კოდები რომელიც აი არქეტიპულია და მართლაც რასაც განსხვავებული იყოს და მართლაც განსხვავებულია და თან დაპირისპირებული განსაკუთრებით ეხლა შეერთებული შტატები და ინგლისი, მაგრამ არის რაღაცა აი ეს მოდელი. აი ეს მოდელი მაგალითად შეიძლება შენ თქვი და ნაიჯელ ფარაჯი რომელმაც ბედად ადრე დაიწყო, იმიტომ რომ Brexit-ი მაშინ გამოჩნდა და ჯერ საბჭოთა კავშირი ამერიკამდე სიმბოლურია. ზუსტად იგივე სისტემაა, ხო, ტორები და ვიგები და აქ რესპუბლიკელები და დემოკრატები. ნაიჯელ ფარაჯი რომელსაც ამაზე ითამაშა და ეხლა კიდე მეორეჯერ მოდის და ძალიან დიდი წარმატება აქვს ეხლაც და ისე ვამბობ, შეერთებულ შტატებში იშვიათად, მაგრამ აი ესეთ გადამწყვეტ მომენტებში დაპირისპირების, როდესაც ხედავ, რომ გარკვეული აზრით სამოქალაქო ომი თითქოს გარდაუვალია, რამდენი ხანია თან ამაზე იწერება. ამის შესახებ იწერება უკვე დაახლოებით 8-9 წელია აი ეს შიდა კულტურული დაპირისპირება. კიდევ უფრო ადრე იოანე პავლე მეორის დროსაც კი, იოანე პავლე მეორე მოწოდა cultural war ამერიკაში, ტრადიციულ ამერიკასა და არატრადიციულ ამერიკაში. ესე იგი, იოანე პავლე მეორე გარდაიცვალა 2005 წელს, ხო? აქედან გამომდინარე, მე რას ვამბობ, რომ მართლაც კარლსონმა და მასკმა თავისუფლად შეიძლება შეასრულოს ოღონდ აქ განსხვავებით ფარაჯისაგან, რომელიც რადგანაც ბრიტანეთში მაინც ძალიან პერსონალურია ეს ყველაფერი, ხო? და თან ერთი ადამიანის ქარიზმა ბევრ ამის განსაზღვრავს. აი აქ არის ისე სიმბოლური მომენტი რა არის. როგორც კი აქ ერთი პოლიტიკოსი დაემატება, ხო? აი აქ როგორც კი შეიძლება თქვას რომ პარტია უკვე არსებობს, იმიტომ რომ შეხედე 4 მთავარი რაღაცა გვაქვს, ხო? პოლიტიკური რეპრეზენტატორი არსებობს, რეპრეზენტაცია პოლიტიკური არსებობს, მედია რეპრეზენტაცია, მეოთხე ძალაუფლების ტექნოკრატიული, რომელიც ტექნოკრატი და მედია ერთად დადგა. როგორც კი გაჩნდება აქ პოლიტიკური მდგენელი, მე არ ვიცი ეს ვინ იქნება. თავისუფლად შეიძლება იყოს ტულსი გაპარტი ან ვინმე სხვა. უკვე შეიძლება ითქვას რომ პარტია გამოისახება. აი ისე ფარაჯი რა კარგი გვარია, რა ფარაჯი, ანუ იმის არა, ფარაჯი, ფარას ახალი კანონი გვაქვს. და ჯი დომენი. ფარაჯი კაცია და ფარაჯა კალია. ფარაჯი არის, რაც აცვია. ვიცი ხო. ხო და საინტერესო ის არის რომ შენ თქვი არქეტიპული პატერნი და საქართველოს დღევანდელ მსოფლიოში უბრალოდ ამას ვერავინ ვერ ხედავს როგორც ის ბიბლიური ალეგორია რა ეს მოდეთ და ვერ გაიგოთ და ვერავინ ვერ ხედავს ყველაფერი ეს თამაშდება სწორედ საქართველოში ისევე როგორც აი ამ მსოფლიომ გაიღვიძა და შეხედა რომ რუსეთისგან სულმე სხვა პრობლემას იღებს მაგრამ რასაც წლები უძღოდა წინ გაფრთხილება რომ თქვა აი კოსოვოს აღიარება არა ნატოს გაფართოება არა 2014 წელს როცა დაკარგა უკრაინამ ყირიმი და 2008 წლის საქართველოს ყურეს მიღმა გაატარეს. იგივე პროცესი რაც ჩვენთან ხდება 2012-ში, ანუ პარალელი ხო გავავლეთ, რომ ერთგვარი კასრების საქმეა, რა ჩვენ ვიცით აქ რას ეპშტეინის ხო? ეპშტეინის კუნძული ხო? ანუ ასეთი მასშტაბით რომ სახელმწიფო მთლიანად იყო ჩართული ამ ორგანიზებაში, ხო? ამ იმის რა ქვია. კომპრომატების შეგროვების ეს ტოტალური, რომელიც საერთოდ არ აქვს არანაირი რეზონანსი. ხო, ამას არც ერთი დასავლელი ჟურნალისტი რომ მოყვეს ეს ისტორია, ამას ყველა გამოტოვებს. მე დღეს წავიკითხე CNN-ზე რაღაცა უშველებელი ესეთი შეფასება რა საქართველოს ერთგვარი მიმდინარე პერიოდის პროფილი და ნუ საერთოდ თავისებური ხედვა არსებობს აქ მიმდინარე ვითარების. ასეთივე პარალელი შეიძლება გაკეთდეს კონტურების გამოვლენის, ერთგვარად თქვენ გახსოვთ რომ მე პირველ წლებში როცა ხელისუფლება შეიცვალა ჩვენთან, ზოგადად ეგეთი ბრალდება რომ აი სამართლიანობა არ აღდგა.
ანუ ეს მომენტი იყო ძალიან მნიშვნელოვანი. ნუ გასაგებია რომ საქართველოს განსხვავებულ მდგომარეობაშია. ბიძინა ივანიშვილმა ჩაიბარა ქვეყანა, რომელზეც უდიდესი იყო ეს გავლენები და სათაცები ქვეყნის გარედან და ამას ჭირდებოდა თანდათანობით რაღაცა დაბალანსებული მართვა იმისათვის, რომ არ მომხდარიყო ეს რევანში, ხო და ეს კონტრრევოლუციის ცდილობები არ შეწყვეტილად 13 წლის განმავლობაში. მაგრამ ამ ფონზე დარჩა ადამიანების ნაწილს ის განცდა რომ აი სამართლიანობა არ აღდგა ხო მაშინ შემდეგ უბრალოდ 2019 წლის შემდეგ განვითარებულმა მოვლენებმა და 2022 წელმა აჩვენა რომ საერთოდ სხვა ტიპის გამოწვევები გვაქვს და ამან უკანა პლანზე გადაინაცვლა მაგრამ პარალელურად ხელისუფლებამ უზრუნველყო ის რომ ამავე დროს თვითონ მოახერხა განახლება და დღეს ჩვენ რასაც ვხედავთ რა პროცესი კონსოლიდაციის კუთხით ძალაუფლების კონცენტრაციის კუთხით იგივე ამ საგამოძიებო კომისიის კუთხით ეს ეხმიანება გვიან, მაგრამ ჯობს გვიან ვიდრე არასდროს, აი მოთხოვნასაც არსებობდა. თუ ამერიკაში ეს გადატვირთვა ვერ მოხდა, ანუ ეს გახდება განხეთქილების საკითხი, ხო ხდები და ხო, ეგ იგივე იქნებოდა, რომ გაყოფილიყო ეს რაღაცნაირად აქ ხელისუფლება და ტრამპი ეხა იყოფება ამ არჩევნების ქვეშ, ანუ მას მოუწევს, რომ საუბარი საერთოდ აღარ არის შემდეგ ვადებზე, საუბარი არის, რომ ამ ვადაში ის აი ამ დიდი ამერიკული ხომალდის ნავიგაციას როგორ შეძლებს, ისე რომ სერიოზულ ქარიშხალში არ შეიყვანოს და ეს მისი პრეზიდენტობა არ გახდეს დასაბამი იმ შემდგომი მოვლენების, რასაც მიიღებს. საბოლოო ჯამში ეს ამერიკული establishment-ი ამ ორ პარტიად გაყოფილი შენარჩუნდება, თუ მისი პრეზიდენტობა იქნება ისეთი გარდამტეხი მოვლენა, რაც სერიოზულ რესენტიმენტს გააჩენს ამერიკულ საზოგადოებაში და ეს დაბადებს რაღაც ახალ ძალებს და ეს ახალი ძალები რო არსებობენ, რაც უკვე თქვენ ჩამოთვალეთ და მე აღარ გავიმეორებ, ეს უკვე ხო მოცემულია და ამას ჩვენ ყველანი ვხედავთ. მაგრამ საქართველოს ამ მხრივ არის სოფლიოსთვის ძალიან კარგი სახელმძღვანელო წიგნი. აქ მიკრომოდელზე შენ შეგიძლია დააკვირდე, როგორ ფუნქციონირებენ საზოგადოებრივი ძალები, რა არის რეალური მოთხოვნილება, რა არის გარედან თავსმოხვეული და როგორ უნდა იმოქმედოს გონიერმა მმართველმა ისე, რომ ქვეყანას სერიოზული турბულენცია ააცილოს რა. უბრალოდ ეს რა თქმა უნდა ძალიან პატარა მოდელია, მიკრომოდელი და ეხლა როცა დიდ ქვეყნებზეა ლაპარაკი, ყოველ შემთხვევაში რაღაცა სწავლა მაინც შეიძლება და ისე როცა არის ხოლმე ხშირად სასაცილო ხდება ხოლმე მოწოდება, რომ ევროპას შეუძლია აქიდან რაღაცეები ისწავლოს, ეს ზოგიერთ სასაცილოდ არ ყოფნის ხოლმე და კარგად სიღრმისეულად თუ ამ პროცესს დააკვირდებიან ჩვენ როგორ გავიარეთ 20 წელი და რა საზოგადოებრივი სენტიმენტების გამოგვიძება მოხდა და უსამართლობაზე რეაგირება თუ რეფორმაზე რეაგირება, ბევრი რამის სწავლა შეუძლიათ ჩვენ დასავლელ დაუძინებელ მეგობრებს. კარგით, ძალიან საინტერესოა. შენ ახსენე რესენტიმენტი. წარმოვიდგინოთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოსახლეობის დიდი ნაწილი, ისე მაგას ბირთვზე საუბრობ, ესე იგი იწვირთება ამ რესენტიმენტით და მეტიც, იკვეთება ძალიან კონკრეტული მტერი, რომელსაც შეიძლება დაბრალდეს ბევრი რამ, როგორც ყოველთვის და ძალიან ხშირად ისტორიაში. ეს შეიძლება მოხდეს ისე რომ ეს ობიექტი იყოს ებრაელი. და რატომ? იმიტომ რომ მოვისმინეთ ტაკერ კალსონი, ხო? რომ ეპშტეინი მუშაობდა მოსადზე, რომ ის ასრულებდა სხვა ქვეყნის სპეცსამსახურის დავალებებს. სტივ ბენონი ამბობს, რომ ისრაელი არის ერთ-ერთი პრობლემა. ეხლა ნახეთ რა იკვეთება. და ბოდიში თქვენ ვიცი რომ მე ანტისემიტიზმი შეიძლება ამის გამო დააბრალოთ, მაგრამ სისულელი ამის გამო რა ვერაფერი ვერ უნდა. მე პატრიოტი ვარ და ხო ამიტომ ვლაპარაკობ ამაზე. ეხლა ნახეთ, ანუ CIA, ანუ ცენტრალური სადაზვერვო ბიურო, FBI, ფედერალური საგამოძიებო ბიურო, არაფერ გამოძიებას არ აწარმოებდა ეპშტეინის სიასთან დაკავშირებით, ყველა იყო ჩუმად. არავინ ესე იგი, ნუ იქ მოხდა რაღაცა, იქ დაპატიმრება საბოლოოდ, მას შემდეგ რაც უკვე მეორედ დააპატიმრეს, ხო? და ესე იგი, აი ეს სპიკერები გვეუბნებიან, რომ ამ თლიანად ამ პროცესს და ამ კუნძულს მათ შორის და ეპშტეინს როგორც ფენომენს ქმნიდა მოსადი. ახლა ნახეთ, ესე იგი, და სხვათა შორის პარალელურად ამერიკაში ფიქსირდება უპრეცედენტო ზრდა ანტისემიტური განწყობების, რაც ასევე უპრეცედენტო ამერიკის შეერთებული შტატებში, ვინაიდან ყოველთვის ლოიალურად იყო ებრაელების მიმართ განწყობილი. ნუ ეხლა მთელი ემიგრაცია ეს რუსეთის იმპერიიდან ეხლა ბოლოს და ბოლოს, ხო, ყოველი მეორე, ესე იგი, ცნობილი ებრაელი ვის არის უკრაინიდან. ჩირტა შოდუაზიდან ხო იქიდან წამოსული. უკრაინა ბელორუსია. ამან ინტელიგენცია შეიძლება თუ არა გეოპოლიტიკაზეც იმოქმედოს. შეიძლება თუ არა მოხდეს ისე რომ აი ამ ესე იგი ეს მესამე პოლიტიკური პარტია, რომელიც მოდის, შეიძლება იყოს თორე ანტისემიტური?
შეიძლება უარი თქვას ესეთ მჭიდრო კოლაბორაციაზე მხარდაჭერაზე ისრაელის მაგალითად იგივე ირანთან ნუ ანტისემიტური ეს ვერ იქნება იმ შინაარსით რაც ჩვენც ეს ვიცით ეხლა მეორე სოფლიო ომზე კონსერვატორებს რომლებიც არიან სექსუალური უმცირესობები გერმანიაში იგივე ხდება ის პიტერ ტილი ანუ ეს ისრაელი აღარ არის სტრატეგიული მოკავშირე ისრაელი ეს რომელსაც ზუსტად 2 საათის წინ სირიის პენტაგონი ისე აწია ჰაერში პირდაპირ ეთერში ხალხმა ეს უბრალოდ ლაივში დაინახა და არავის არაფერი არ შეუტახდა და ამერიკაც პირღია მისჩერებია და რუბიო რაღაც ტვიტებს წერს ხვდები ეს ბუნებრივია როცა ესეთი პროცესი მიდის და ხედავს რომ ანუ ყველაზე კარგი პარტია მაინც დონალდ ტრამპმა ითამაშა როცა ერთის მხრივ დააკმაყოფილა ისრაელის მოთხოვნა და შეუტია სირიას ირანს ჩაერთო ამ კამპანიაში მაგრამ მეორეს მხრივ რუსეთის გავლით იქ ცოტა ეს ჩავარცნა ეს სპეციალური ოპერაცია იყო უფრო ესეთი კოსმეტიკური რა და რეალურად კაცმარიძის რა დააზიანა ხო მაგრამ ის სადღაც ეს გავიდა მაგრამ ისრაელის დღევანდელი პოლიტიკა რომელიც არის პირდაპირ მიზანმიმართული რომ ეხლა აქ მას შესაძლებლობის ფანჯარა რომ გაიმყაროს თავისი გადაჭრას ის გრძელვადიანი ამოცანები რომელიც მრავალი ათეული წელია მუშაობს თუ ეხლა არა აბა როდის იმიტომ რომ ეს დაუსრულებელია როდემდე შეიძლება არსებობდეს ეს აბრაამის ისინი პუნქტები და სადღაც ხო უნდა დაესვას წერტილი და ბუნებრივია ისრაელის სახელმწიფო თავისი გადმოსახედიდან ცივსისხლიანად ბრუტალურად მაგრამ მოქმედებს მისი ინტერესები ყველას აქვს უკვე თავისი ინტერესები ის სოფლიო წესრიგი რა გეოპოლიტიკაზეც ვლაპარაკობთ ეს დამთავრდა ჩაბარდა წარსულს ეხლა ყველა ამოდის თავისი ინტერესები და ჩვენ ვხედავთ ანუ როგორც საჭადრაკო დაფაზე სრულიად წარმოუდგენელ სულებს რომლის დებიუტი არც სახელმწიფოში არ წერია ხო აი სირიის ჩადის აზერბაიჯანში აზერბაიჯანს ხოქავს თურქეთი თურქეთს ავარაუდოთ ბრიტანეთი ამას ხა ისრაელი რომელსაც კარგი ურთიერთობა აქვს აზერბაიჯანთან ეხლა ესხმის ისევ სირიას და თავს დაწყნარებულზე რომელიც ყველა მიიღო ევროპაში ნუ რაღაცა წარმოუდგენელი პარტიის შემხედვარე ვართ ხო და კიდევ იქ ემუქრებიან რუსეთს მისცეს 50 დღის ვადა რუსეთს და ამავე დროს სხვაშორის ჩვენც მოგცეს 50 დღიანი ვადა ამაზე ვილაპარაკოთ ბოლოს ულტიმატუმი ნუ პრინციპში უკვე ბოლოა ისრაელი დაკარგავს თუ არა ლოიალურ დამოკიდებულებას ამერიკელების მხრიდან მე მგონი ძალიან დიდია ისრაელის და ანუ ებრაული ლობის გავლენა ამერიკაში და ეს მით უმეტეს ტრამპის პერიოდში ეს მას გაუჭირდება ტრამპის პრეზიდენტობა არის მათთვის ამ შესაძლებლობის ფანჯრის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილი და ის შეეცდება აქედან მაქსიმუმის მიღებას შესაბამისად ისეთი არის მათი გავლენა და კავშირი ამერიკის სახელმწიფოსთან რომ შეუძლებელი გონია რომ დღეს მოხდეს რაიმე წვეტა დღეს ტრამპ კადენციაში მე მოდი მაინც დაუბრუნდეთ იმ შეკითხვას რომელიც შენ დაასრულე სხვანაირად დაასრულე შენ გაინტერესებდა ეს მესამე პარტია როგორი იქნება ანტი ისრაელი ვერ იქნება იმიტომ რომ ამერიკაში შეუძლებელია მაგრამ რა არის მოთხოვნა არის თუ ბენონმა სწორად მე მგონია რომ სწორად დააყენეს სამთავრობო საკითხი მესამე პარტია რომელმაც უნდა შეძლოს ამ ორთან ერთად თან ახლა წარმოიდგინე დემოკრატები რა მდგომარეობაში არიან ხო გადაფორმატება მნიშვნელობა რა როგორ დემონტაჟი deep state-ის აკურ დაშლა დემონტაჟი deep state-ის და გადაწყობა ხო გადაწყობა რას გულისხმობს იმას რომ რა თქმა უნდა ეს მესამე პარტია იქნება კიდევ უფრო იზოლაციონისტური ანუ აქ საქმეა პროდა ანტი-ისრაელი კი არ არის იზოლაციონისტი უნდა დავანებოთ დავი ახლო მიუხედავად ჩვენ თავს ეს ჯერდი არაფერი ანტისემიტური არ არის ეს მართალია მაგრამ ამოსავალიც ძირთადი იმპრინტი ამერიკის რა არის რასაც ის დაუბრუნდება ეხლა ეს არის სწორედ იზოლაციონიზმი მონროს დოქტრინა უნდა ტრანსფორმირებული და რა კარგად ეთანადება თან საოცრად ეთანადება მასკის ძირითად იდეას რომ დედამიწას გავჩერ ესე იგი დავანებოთ ერთმანეთის ჭამას და გადავიდეთ კოსმოსში ანუ ეს მომენტი იზოლაციონისტური და ტრანსცენდენტური იდეალურად ეთანადება ერთი მეორეს აი სწორედ მე ესე წარმომიდგენია ახალი პარტია და ახალი პარტიის იდეოლოგია კი ბატონო და თითო წუთი 50 დღე ულტიმატუმი ტრამპის მხრიდან რუსეთის მისამართით და ევროკავშირმაც თავისი ულტიმატუმის ვერსიას შემოგთავაზა ჩვენ გურა 50 დღეა იქაც ნუ იქა 50 ო იგივეა რა აგვისტოს ბოლომდე
რაც უკვე შეფასდა სკეპტიკურად რომ ეს 50 დღეს საიდან მოვიდა რუსეთთან მიმართებაში თუ რამე გინდა ეხლა გააკეთე ამავე დროს ჩვენ ხედავთ ჩადებულ რა ტიპის ნაგვებს რომ მე იარაღს მივყიდავ ფასი არ მივყიდი ფასი არ ვაძლევ უკრაინას მე ვაძლევ არ კონკრეტდება ნატოს რომლის წევრის თვითონაც არის და მიყიდის იმას დღეს ჩვენ დავინახეთ მთელი სერია განცხადებები საფრანგეთის მხრიდან იტალიის მხრიდან სხვათა მხრიდან ჩეხეთის ფიალამას თქვა ჩვენ საბოლოო ჯამში ისე ყველაფერი ლაგდება გარკვეულწილად ტრაგედია ერთგვარი ფარსის სახი და ბოლოს აღმოჩნდება ისევ საცუდავი გერმანია რომელსაც დიდი ტვირთი დააწובה და ნუ პოლონეთსაც შეუძლია ალბათ აი ეს ალიანსი იმისათვის ვინც გადაიხდის რაღაცა ფულს ის რომ ეს არის უკრაინა ეს არის სახარჯი მასალა მხოლოდ შესაკავებლად და ომი არის წაგებული ეს საქართველოში კომენტატორების ნაცვლად მე მგონი ამას ნელ-ნელა ყველა მიხვდა იმიტომ რომ ესენი ისე ვლაპარაკობენ რომ რუსეთმა წააგო იცი რატო იმიტომ რომ თუ მე 2022 წლის 24 თებერვალს რო პუტინმა გაახმიანა თავისი სამპუნქტიანი ულტიმატუმი ის რახან ვერ სრულდება რა კიევი ვერ აიღო ამიტომ თურმე რუსეთმა წააგო ანუ აი ამ რეალობაში ცხოვრობ ჩვენ და ამიტომ 50 დღის მერე ბერმა კომენტატორმა კაცმა არ იცის რა რეალობა იქნება და რა მოხდება რა და პარალელურად ჩვენ ხედავთ რომ ტრამპის თვითონაც იძახის რომ კარგად ველაპარაკები ვლადიმერს და შემდეგ ის ბომბავს მაინც ქალაქებს ამას უკვე ცოლი უყვება ხო და რაც შეეხება საქართველოს ეს პრაქტიკულად იგივეს გამეორება შეიძლება რომ საქართველოს უკვე ძალიან ბევრი ნაბიჯი გადადგა და დაიხარჯა იმისათვის რომ მიეღო აი ეს ხაზი ჩვენი რაღაც მაშინოს თავდაცვის ხაზი აგვეგო საიდანაც ხდებოდა შემოტევა რა რომ რაც თქვია გამჭვირვალობის კანონი ის ოჯახური ღირებულებების კანონი ეს ყველაფერი და ეხლა თუ ულტიმატუმი არის რომ ეს უკან წაიღეთ ისე რომ თან არაფერს სანაცვლოდ არ გეუბნებით და ქართულ ხელისუფლებას შეთავაზება აქვს, მოდი გადავტვირთოთ ურთიერთობა ყველაფერზე ვილაპარაკოთ რა როგორ რანაირად შექმნილ კონტექსტში. ბუნებრივია რომ მე არ მგონია რომ ამ ულტიმატუმებმა რამე შედეგი გამოიღო. კი ბატონო, რას ფიქრობ ზაზა? ნუ მე ვიტყოდი რომ ტრამპის შემთხვევაში ეს 50-დღიანი ულტიმატუმი სრულად გამჭვირვალე რამეა, ან ფაქტობრივად მე ესე ვიტყოდი რომ ეს არის რაღაცა ფლორი რომელიც გადაფარებულია რეალობაზე და რეალობა არის ისეთი როგორც არის რაც გურამმა თქვა უკრაინა როგორც ქვეყანა ფაქტობრივად არ არსებობს, აღარ არსებობს, ლაპარაკი არის იმაზე რა დარჩება მისგან. როგორც სუბიექტის უკვე აღარ არსებობს. რაც შეეხება ჩვენს აქაც იგივე მომენტია, ოღონდ საპირისპიროდ, ანუ 2020 არა ეს სამართლო არ არის საერთოდ თქვენ კარგად თუ არ მოიქცევით და LGBT კანონს თუ არ მიიღეთ თავიდან ჩვენ არ შემოგიშვებთ ჩვენს იმაში აყვავებულ ბაღში გამომდინარე ჩვენი კონსპიროლოგიური გადაცემიდან მე მაგ ჩემი კონსპიროლოგიური თეორია ევროკავშირთან და ბრიუსელთან მე მგონია რომ შიგნით ამას სპეციალურად აკეთებს ვიღაც შეიძლება მაგალითად ფონ დერ ლაენი რომელიც სინამდვილეში ჩვენსკენ არის და ისეთ პირობებს ვსვამს მიშა LGBT რომ ჩვენ ოსკარ უაილდის არის ხმას ვერ ამოიღებდა აქედან გამომდინარე რადგანაც ოსკარ უაილდი ჩვენკენ არის შეიძლება ფონ დერ ლაენიც კი ჩვენთან არის კარგით მადლობა საინტერესო დისკუსიისთვის მართლაც ეს თემა მე მგონი დიდხანს იქნება აქტუალური და ჩვენ კიდე ბევრ რამეს აი ეპშტეინის საქმიდან გამომდინარე ბევრი პროცესის მოწმე შეიძლება გავხდეთ და ეს პროცესი დინამიურია და მე მგონი მოგდა მაგრამ მისი საქმე ცოცხალია თავარია რომ თელ სოფლიოში მხოლოდ ჩვენ გვაქვს ესეთი გადაცემა გემშვიდობებით ძვირფასო მსმენელებო და მაყურებლებო მე გემშვიდობით პარასკევამდე ჩვენ კვლავ ერთმანეთს ერთ კვირაში შევხვდებით კარგად ბრძანდებოდეთ